სამხრეთ ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს პარლამენტის წევრი, ღია მართველობის მუდმივი მოქმედი საპარლამენტო საბჭოს თავმჯდომარე ირინა ფრუიძე და IDFI-ის პროგრამების დირექტორი ლევან ავალიშვილი ეწვივნენ. სტუდენტებს ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს ფუნქციისა და საქმიანობის შესახებ ესაუბრნენ. ირინა ფრუიძე მიმოიხილა ის მთავარი მიღწევები, რაც საქართველოში საკანონმდებლო ღიაობის კუთხით იქნა მიღწეული. ლევან ავალიშვილმა სტუდენტებს გააცნო ახალი სერვისები, რაც ღია პარლამენტის სამოქმედო გეგმების ფარგლებში შეიქმნა საპარლამენტო საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობის მიზნით. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა მსგავსი ტიპის შეხვედრები, რომ საზოგადოება და განსაკუთრებით სტუდენტობა, ახალგაზრდობა ჩართული იყოს პარლამენტის ფუნქციონირებაში, ასევე საინტერესო იყო, რომ გავიგეთ ელექტრონული საიტი არსებობს იმისათვის, რომ ჩვენი შენიშვნებით გავუგზავნოთ პარლამენტს რაიმე კანონი თუ არ მოგვეწონება და მივესალმები მომავალშიდაც მსგავსი ტიპის შეხვედრებს და კარგი იქნება თუ მეტი ინფორმირებულობა იქნება საზოგადოებაში. ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ახალციხის უნივერსიტეტში სტუდენტებთან, ლექტორებთან, უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან, სადაც ვისაუბრეთ საქართველოს პარლამენტზე, მის საქმიანობაზე და პარლამენტის ღიაობასა და გამჭვირვალობაზე. საქართველოს პარლამენტში არსებობს ღია მართველობის მუდმივი მოქმედი საბჭო, რომელიც ძალიან ბევრ სიახლეს გვთავაზობს იმისათვის, რომ მოქალაქეები უკეთესად ჩაერთონ პარლამენტის საქმიანობაში, უკეთ მიიღონ ინფორმაცია პარლამენტის შესახებ და ხელს უწყობს პარლამენტის გამჭვირვალობასა და ღიაობას ზოგადად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა ამის შესახებ იცოდნენ. ღია მართველობის სისტემაში, როგორც შეხვედრა მოაჩვენა, აღმოჩნდა საკმაოდ სიახლე, ინფორმაციული სიახლე უნივერსიტეტისთვის. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, როგორ შეუძლია უნივერსიტეტს ხელი შეუწყოს ღია მართველობის რეალური მექანიზმების დამკვიდრებას. პირველი, ინფორმირების კუთხით. და ჩვენ მივეხმაროთ პარლამენტს გარკვეულწილად, რათა ინფორმაცია გავავრცელოთ. მეორე, თვითონ ვიყოთ ის მოქალაქეები, რომელიც ამ მექანიზმებით ისარგებლებენ და ამით ღია მართველობის მექანიზმების დანერგვას შეუწყოთ ხელი. და მესამე, ჩვენი ინიციატივები, ჩვენი წინადადებებით შევთავაზოთ პარლამენტს და ჩვენი სტუდენტების საგანმანათლებლო სივრცეში ამ ღია მართველობის პროგრამის დანერგვას სასწავლო პროგრამების ფარგლებში შეუწყოთ ხელი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა და ახალციხის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ბიზნეს იდეების პრეზენტაცია გამართეს. საუკეთესო პროექტის ავტორი ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლაში ჩაირიცხება, სადაც მეწარმისთვის საჭირო უნარებს და ინსტრუმენტებს, პროექტის წერას და ფინანსურ დაგეგმარებას შეისწავლის. მე მივიღე კონკურსში მონაწილეობა, რომელსაც აცხადებდა მეწარმეთა სკოლა კრისტალი და ჩემი აპლიკაცია იქნა შერჩეული. ამის გამო ჩვენ გვესწრებოდით რამდენიმე ლექციას და ბოლო ლექციაზე, ანუ სანამ პროექტს დავწერდით, დაგვევალა, რომ შეგვესრულებინა ბიზნეს სტილო. ჩემ ბიზნეს სტილო შესაბამისად მოიცავდა ჩემ ბიზნეს იდეას, რომელიც მდგომარეობდა საოჯახო სასტუმროს მოწყობაში. საოჯახო სასტუმრო იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩვენი რეგიონი მოიხსენებათ მიმზიდველია უცხოელი ვიზიტორებისთვის. ტრენინგ კურსი ორთვიანია და ორ დონეს მოიცავს. პირველ დონეზე მონაწილენი გაივლიან ზოგად კურს მეწარმეობაში. მეორე დონეზე მონაწილეები შეისწავლიან ბიზნეს იდეების გარდაქმნას ბიზნეს პროექტებად. დღეს მიეცემათ გარკვეული მითითებები და შემდგომ წავა აღნიშნული პროექტები თბილისში მეორე ეტაპზე და ვფიქრობ, რომ მეორე ეტაპზე გამარჯვების შემდგომ აქვთ შანსი, რომ მიიღონ გარკვეული დაფინანსება დაახლოებით 10,000 ლარის ფარგლებში და აფინანსებენ აღნიშნულ ბიზნესს. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული პროექტი განსაკუთრებულია, ჯერ პირველ რიგში, რომ ფაქტობრივად სტუდენტი დამატებით ორგვარი ხარჯების გარეშე უფასოდ სწავლობს პროექტების წერას, სამეწარმეო საქმიანობის დაწყების ყველა იმ ინსტრუმენტს და კიდევ ერთხელ შანსი აქვს მათ მიიღონ დაფინანსება და
ახალგაზრდა მეწარმეები გახდნენ. 45 ახალგაზრდა მათი ბიზნესები დაფინანსდა, ისინი სხვადასხვა რეგიონებში წარმატებით ახორციელებენ ან ბიზნესებს. დღევანდელი ტრენინგი ახალციხეში მეორეჯერ ტარდება, უკვე ძალიან მიხარია ესეთი მოტივირებული ახალგაზრდები არიან, საინტერესო ბიზნესებით არიან მოსულები. ამ ტრენინგების შემდეგ ჩვენ შევარჩევთ მათ ბიზნესებს, ბიზნეს პროექტებს და გადავიყვანთ მეორე ეტაპზე. და მე იმედი მაქვს, ძალიან მიყვარს ეს რეგიონი და იმედი მაქვს, რომ ერთი მაინც გაიმარჯვებს და დაიწყებს ჩვენი დაფინანსებით პროექტს ახალციხეში ან სხვა ქალაქში, ამ რეგიონში. კურსდამთავრებულები მომზადებულ ბიზნეს გეგმებს წარადგენენ შეფასების კომისიასთან. საუკეთესო ბიზნეს პროექტები მიიღებენ თანადაფინანსებას კრისტალისგან. კურსის დამთავრების შემდეგ ყველა მონაწილეს გადაეცემა სერტიფიკატი. პროგრამის ფარგლებში დაგეგმილია 30 სტარტაპის თანადაფინანსება. მონაწილეთა ასაკი 16-28 წელია. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის 70 სტუდენტის მონაწილეობით კონფერენცია გაიმართა. პავლე ზაზაძის სახელობის დარბაზში ღონისძიება მისალმებით დაიწყო. შემდეგ კი საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებმა სექციებში გააგრძელეს მუშაობა. ჩემი თემა იყო მიწის რეფორმა საქართველოში. ვფიქრობ, რომ კონფერენცია სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ძალიან მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ სამაგისტრო ნაშრომი მელის წინ და ეს კონფერენცია იყო ერთგვარი მოთელო, ასე ვთქვათ, რომ სამაგისტრო ნაშრომზე უკვე სრულყოფილად წავდგე და კარგად წარმოადგინა ჩემი ნაშრომი. გამომსვლელებს აკადემიურმა პერსონალმა მოუსმინა, რომლებმაც სტუდენტებს სამაგისტრო და საბაკალავრო ნაშრომების სრულყოფისთვის რჩევები და რეკომენდაციები მისცეს. აუდიტორიის მხრიდან დაისვა შეკითხვები, რაზეც მოხსენებლებმა პასუხი გასცეს. უნივერსიტეტის პირდაპირ ინტერესია, რომ სტუდენტმა აი ამ კონფერენციებში მონაწილეობით გაიღრმავოს ცოდნა და შესაბამისად შეძლოს სამეცნიერო ნაშრომის მომზადება, სამეცნიერო პრეზენტაციის მომზადება და ის სწორედ დღევანდელი კონფერენცია ერთი კარგი მაგალითია ამის. ჩვენს ფაკულტეტზე მონაწილეობას ღებულობს 30 სტუდენტი, მათ შორის არიან ასევე სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებიც, ხელმძღვანელებიც. ძალიან საინტერესო მოხსენებები წარმოადგინეს სამივე სექციაში, ფაქტობრივად სამი სექცია მუშაობდა ჩვენს ფაკულტეტზე. საინტერესო თემები იყო არქეოლოგიის მიმართულებით, საინტერესო იყო განათლების მიმართულებით და განათლების მიმართულების სტუდენტებმა წარმოადგინეს ძალიან ახალი მიდგომა სწავლების თანამედროვე მეთოდებთან დაკავშირებით. სტუდენტები შემდეგ სექციებში მუშაობდნენ: ქართული ენისა და ლიტერატურის, განათლების ისტორიისა და ინგლისური ფილოლოგიის, ეკონომიკისა და ბიზნესის, აგრარულ, საინჟინრო და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა და სამართლის სექცია. კონფერენციის მონაწილე ყველა სტუდენტს სიმბოლურად სერტიფიკატები გადაეცათ. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ზაზა მელიქიძის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. წიგში ჯავახეთის პატარა სოფლის, ბალანთის შესახებ არის მოთხრობილი. როგორც მწერალმა აღნიშნა, ბალანთის გამოცემის მთავარი მიზანი საზოგადოებისთვის მის ხელში არსებული ინფორმაციის გაზიარებაა. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ისტორიის ცოდნა და მით უმეტეს შენი უშუალო წინაპრების ისტორიის ცოდნა და ამასთან დაკავშირებით განხორციელდა ბოლო ორი წლის განმავლობაში საარქივო მასალების კვლევა, ინტენსიური კვლევა და ამის შედეგად შეიქმნა აღნიშნული წიგნი, რომელიც ერთგვარი მოფერება არის ჩვენი წინაპრების, მათი დაფასება, მათი ღვაწლის დაფასება. პრეზენტაციას ესწრებოდა წიგნის რედაქტორი გოგიტა მელიქიძეც. მისი თქმით, შეხვედრის სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი იმის გამო შეარჩია, რომ ბალანთელების სასწავლო კერა სწორედ ეს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებაა. სოფელ ბალანთის შესახებ გამოსული წიგნი, რომელსაც ასევე ბალანთა ქვია სახელად, დღეს წარდგენილი იქნა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მე ვიტყოდი, ეს წიგნი თუ ვინმესთვის შეიქმნა სწორედაც აი ისეთი სასწავლო კერისთვის, როგორიც ეს უნივერსიტეტია და არა მარტო ეს უნივერსიტეტი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს უნივერსიტეტი არის მშობლიური უნივერსიტეტი ბალანთისთვის, ბალანთელებისთვის და ერთი სული ჰქონდა, რომ ეს წიგნი აქ ჩამოგვეტანა, სწორედაც ამ უნივერსიტეტის მესვეურებთან გაგვევლო კიდევ ერთხელ ამ წიგნთან დაკავშირებული რეალიები და ხაზგასმით მიგვეთითებინა ის სულისკვეთება, რაც ამ წიგნში არის ასახული. წარმოადგინეთ ჯავახეთის სოფელი ბალანთაზე დაწერილი ერთი შესანიშნავი წიგნი. მისი ავტორი გახლავთ ზაზა მელიქიძე, მკვიდრი ამ სოფლისა.
წამოსული სოფლიდან უკვე მისი მშობლები რომ წამოვიდნენ. მაგრამ აი ეს ძაფები წინაპრებთან დაკავშირებული სიყვარული ამ ახალგაზრდა კაცში იმდენად დიდია, რომ მან გადადო თავისი ცხოვრების ორი წელიწადი და მიუძღვნა წიგნი სოფელს. კარგი წიგნია ძალიან. Maschi მოთხრობილი არის სოფლის ისტორია, მოსახლეობა, გვარების შესახებ, ვინ საიდან არის მოსული ან წასული, ასევე თითოეული გვარის გენეალოგია. ციკლში შესულია იმ გვარების ნუსხაც, რომლებიც ამ სოფლიდან იღებენ სათავეს. Სამხრეთ ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს 2019-20 სასწავლო წლიდან 300 კრედიტიანი ვეტერინარიის ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა დაემატება. სპეციალობის შესწავლა ნებისმიერ აბიტურიენტს ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარების შემდეგ შეიძლება. ამ პროგრამაზე მოხვედრილი კურსდამთავრებულები 4 წელში მაგისტრის ხარისხის დიპლომს აიღებენ. უნივერსიტეტმა პროგრამაზე მუშაობა უკვე დაასრულა. ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს აკრედიტაციისთვის ივლისში წარუდგენს. ამის გარდა სამხრეთ ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში კიდევ რამდენიმე სიახლე იგეგმება, რაზეც რექტორმა სტუდენტურ ქრონიკებთან ისაუბრა. მაგა ბერიძემ ყურადღება წლის მთავარ გამოწვევებზეც გაამართა. უნივერსიტეტის არსებობა მოგეხსენებათ მისი მისიითა და სტრატეგიული გეგმით ფასდება და იზომება. Რა მისიას ანუ რა ვალდებულებას იღებს უნივერსიტეტის საკუთარ თავზე და როგორ გეგმავს მერე ამ მისიის შესრულებას. განვახლეთ ადრე არსებული 90-იან წლებში ჩაყრილი აბიტურიენტთა მომზადების ტრადიცია და ძალიან შთამბეჭდავი გქონდა სიმართლე გითხრათ სტატისტიკა და მე მინდა უბრალოდ ამ სტატისტიკას შევეხო. 104 აბიტურიენტი დარეგისტრირდა, როდესაც გამოაცხადეთ რეგისტრაცია და მოიყვანეთ სტუდენტები, მათ შორის 27 იყო ადიგენის მუნიციპალიტეტში. გაიხსნა ჯგუფები, შეეთავაზა ქართული ენა და ლიტერატურა, ზოგადი უნარები, უცხოური ენა, ისტორია, გეოგრაფია და ძალიან სერიოზულია ჩემთვის შედეგი აი ამ სწავლების. აბიტურიენტთა მომზადების კურსებთან ერთად საჭიროა შევთავაზოთ ახალი პროგრამები. ჩვენ ადრე ვისაუბრეთ პროფესიულ პროგრამებზე და ამ მიმართულებით უნივერსიტეტის გარკვეულ პერსპექტივებზე. დღეს ძალიან სერიოზული კიდევ ერთი სიახლის წინაშე ვდგავართ. 2020 წელს ჩვენს აბიტურიენტებს, ანუ მათ ვინც წელს გადავიდა მე-12 კლასში, შეგვიძლია უმნიშვნელოვანესი პროგრამა შევთავაზოთ. ეს არის ინტეგრირებული პროგრამა მაგისტრის სამაგისტრო პროგრამა ვეტერინარიაში. ვეტერინარიის ინტეგრირებული სამაგისტრო პროგრამა. ეს არის 300 კრედიტიანი პროგრამა თავისი ძალიან მნიშვნელოვანი უპირატესობებით. პირველი ის, რომ ეროვნული გამოცდებით ბაკალავრიატის მსგავსად აბარებს სტუდენტი და ასრულებს სწავლას როგორც მაგისტრი. მეორე, ვეტერინარიის პროგრამას 300 კრედიტიანი მას შემდეგ, რაც დარგობრივი მახასიათებელი შეიქმნა საქართველოში. ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც ამ პროგრამას წარუადგენთ აკრედიტაციაზე. 2020 წლისთვის ჩვენს უნივერსიტეტში აბიტურიენტები კიდევ ერთ სრულად ახალ პროგრამას დაეუფლებიან. ახალი აკადემიური პერსონალით, ყავს ეს აკადემიური პერსონალი და გადაუჭარბებლად გეტყვით, რომ ეს არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე პროფესურა, რომელიც თბილისიდან ჩამოვა, გაგრძელდება ისე უნივერსიტეტის ტრადიცია. აი ეს ასევე ისე ვამბობ, რომ პროფესიული პროგრამები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასევე კიდევ ვფიქრობთ გარკვეული პროგრამების მომზადებაზე და გარკვეული კუთხით, ვთქვათ, ამ მხრივ არ გავჩერდებით ეს ძირითადად ისევ სოფლის მეურნეობის მიმართულებას შეეხება და გვინდა უწყვეტობის პრინციპი, განათლების უწყვეტობის პრინციპი სერიოზული იყოს ჩვენს უნივერსიტეტში. რა გულისხმობა იცით, თუ პროფესიულ საფეხურზე სტუდენტს აქვს შესაძლებლობა, რომ გარკვეულ პროფესიაში მიიღოს პროფესიული საფეხურისთვის გათვალისწინებული ცოდნა, ჩვენ მას ბაკალავრიატი შევთავაზოთ, შევთავაზოთ მაგისტრატურა
და შესაძლებლობის პარკლებში შევთავაზოთ სადოქტორო პროგრამებიც. აი ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ვაგრძელებთ და არ ვამბობთ თუ არ სადოქტორო პროგრამებზე. ჩვენ მქონდა არ კვალიფიკაციათა ჩარჩო შეიცვალა, ანუ შეიცვალა კანონმდებლობა, ამის გამო ერთ-ერთი პროგრამის დაშლა მოგვიწია სამ პროგრამად და ახლა ნაცვლად ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სადოქტორო პროგრამისა, რომელიც არ შეესაბამებოდა უკვე კვალიფიკაციის ახალ ჩარჩოს, ჩვენ ცალკე წარვადგენთ ქართული ფილოლოგიის სადოქტორო პროგრამას, უკვე მიმდინარეობს მუშაობა ისტორიის სადოქტორო პროგრამაზე, რამდენიმე თვეში ალბათ ერთ თვეში უკვე წარდგება ეკონომიკის სადოქტორო პროგრამა და მაინც თავი და თავი ჩვენი შემაჯამებელი მუშაობის და ჩვენი პრიორიტეტთა პრიორიტეტი წელს იყო ავტორიზაციის პროცესისთვის მზადება, რომელიც უნივერსიტეტისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, არა გადატანითი მნიშვნელობით, არამედ უკვე პირდაპირი მნიშვნელობით. 2019 წლის აგვისტოში ჩვენ უნდა წავდგეთ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში ავტორიზაციით განაცხადით და დავადასტუროთ მზაობა, რომ ჩვენი როგორც ინსტიტუციის დაწესებულების ამბიცია, რომ კვლავ გააგრძელოს სტუდენტთა მიღება, მე გამოგიტყდებით, სტანდარტები არ არის სიოლი და საკმაყოფილებელი, სტანდარტები არის ევროპული, სტანდარტები არის საერთაშორისო დონის, მაგრამ თავშივეც ვამბობდი და ახლაც ვიმეორებ, ხარს ვუჭერ ამ გადაწყვეტილებას, რომ საქართველოში, რეგიონებშიც და ცენტრშიც ქართველ აბიტურიენტებს შეეთავაზოს ევროპული დონის განათლება, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ამ წლის მთავარ გზავნილად ჩაითვლება, ისევ და ისევ ჩაითვლება ახალი პროგრამა ვეტერინარიაში, რაც იქნება გადამწყვეტი, აი წლის შემაჯამებლად შეიძლება ვთქვათ, პროფესიული მიმართულებით პროგრამების განვითარება და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის შექმნა, ვინაიდან რამდენიმე თვეში დაიწყება მშენებლობა ახალქალაქის მესამე კორპუსთან არსებული კორპუსების, აი ამ პროფესიული პროგრამების ბაზის რეაბილიტაციისთვის და ავტორიზაციის განაცხადის მომზადება, სადაც ჩართულია ყველა. ჩართულები არიან სტუდენტები, ჩართულები არიან პედაგოგები, ჩართულები არიან დამსაქმებლები და აბსოლუტურად მთელი, ასე ვთქვათ, ყველა დაინტერესებული მხარე.